ამის კონტექსტის და შეიძლება იყოს გარკვეული შეფასება ძალიან გარკვეული მოვლენა გარდა ამისა თქვენ როგორც ჟურნალისტებს ჩვენ აერთის მხრივ განვახორებთ ფუნქცია საშუალედური არჩევნები თუმცა აქტიურ ფაზაში სადა ადმინისტრაციულ ადმინისტრაციულ ეს ადამიანის ფუნქციის განხორციელებას საქართველოს ახალგაზრდა იურის ასოციაცია ახორციელებს წინასაარჩევნო გარემოს მონიტორინგს. მათ შორის ჩვენ მონიტორინგი გულისხმობს დაკვირვებას იმ პროცესები, რაც უკავშირდება შესაძლო პოლიტიკურად აქტიურ პირთა მიმართ განხორციელებულ სისხლის თუ ადმინისტრაციული საქმეების წარმოებას. დღეს 2016 წლის 30 მაისს გამართა შეხვედრა ჟურნალისტებთან. ეს იყო სამუშაო შეხვედრა, რომელზეც ჩვენ ერთგვარად შევაჯამეთ კორცხელში განვითარებული ფაქტები და ამ ფაქტებზე საქართველოს ახალგაზრდა იურის ასოციაციის რეაგირება და გარდა ამისა დავსახეთ ის მომავალი თანამშრომლობა, რაც შესაძლოა დაგვჭირდეს ერთმანეთთან წინასაარჩევნო პერიოდში.